ფინტის შესწავლა და დაცვა ერთდროულად. ამ თამაში ხუთი ბურთი დევს დამცველის უკან, ხოლო თავდასხმელი ცდილობს უბურთოდ ფინტის, ანუ სრულ მოძრაობით გაცდეს მცველს, აიღოს ბურთი და გადმოიტანოს თავის კალათში. ხუთი ბურთი დევს ამ შემთხვევაში კალათში და ხუთივე ბურთის გადმოტანის შემდეგ დრო ჩერდება. ადგილებს ცვლიან მოთამაშეები, ანუ პირველი ხდება თავდასხმელი და მეორე მცველი და იგივე საკეთებენ. როდესაც ხუთივე ბურთს გადმოიტანს მეორე მოთამაშე თავის კალათში, ისევე დრო ჩერდება და შეჯამდება, რომელმაც უფრო სწრაფად გადმოიტანა ბურთები, ის იქნება გამარჯვებული. ეს ვარჯიში გვეხმარება კომპლექსურად ვავარჯიშოთ თავდასხმელის და დამცველის. ბურთების რაოდენობა შეუძლია გასაზღვრონ მწვრთნელებს.